30 წლის ქალის თქმით მას სულ მცირე 20 მოჩვენებასთან ჰქონდა სექსი. ახლათი პოლტერგეისტი არის დანიშნული. ამეთისრელმის თქმით, პოლტერგეისტმა მას 9 თვიანი ურთიერთობის შემდეგ ცოლობა სთხოვა და ის დასთანხმდა. ის მუხლებზე არ დაჩოქილა. მას არ აქვს მუხლები, თუმცა პირველად მოვისმინე მისი ლაპარაკი. მე გავიგე მისი ხმა და ეს იყო ძალიან ლამაზი, ღრმა და სექსუალური, თქვა ამეთისრელმი. მისივე თქმით, მან პოლტერგეისტი ავსტრალიაში ყოფნის დროს გაიცნო. მე დიდი ხნის განმავლობაში არ მქონდა მოჩვენებებთან ურთიერთობა და ავსტრალიაში სამსახურიდან ვიყავი წასული. იქ ახალი ურთიერთობის დაწყებას არც კი ვფიქრობდი. ერთ დღეს, როდესაც სეირნობდი, საოცარი ენერგია მიგრძელი. ახალი შეყვარებული მესტუმრა, თქვა 30 წლის ქალმა. მისივე თქმით, ის ცერემონიის ჩატარებას აპირებს თავისი ნიშნობის აღსანიშნავად. ჯერჯერობით დეტალები არ განვიხილავს, თუმცა დიდი რამის გაკეთებას ვაპირებ. მე ძალიან გახარებული და აღელვებული ვიყავი, თქვა ქალმა. ამეთისრელმის თქმით, პოლტერგეისტთან ნიშნობა მისთვის უფრო ამაღელვებელია, ვიდრე მის წინა საქმროსთან, რომელიც ადამიანი იყო. ორგაზმები, რომლებიც მოჩვენებასთან მქონია, უფრო აღმართოვანებელია, ვიდრე ჩვეულებრივ კაცებთან განცდილი ორგაზმები, თქვა ამეთისრელმი.